ნამდვილად ნიჭიერი ბიჭია. კარგად ხედავს. კარგად იცის რა უნდა. და ეს ძალიან ბევრია. მე ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ შოთა კალანდაძე მალე ძალიან მალე ანახულ სამყაროს თავაზობს. შოთა კალანდაძის ფილმები, ასეთი ნოველები და მხოლოდ ხელოვანთა კადრები ნაკლებად ტოვებს ორი დამოუკიდებელი ნაწარმოების შთაბეჭდილებას. ისინი თითქოს ერთმანეთს იმეორებენ. ფილმი სცენარის გარეშეა გადაღებული და მასში მთავარი ესთეტიზმი, კადრისა და მუსიკის შერწყმა და აქედან მიღებული განწყობაა. ნოველებში თითქმის ყველა ადამიანური გზნობა გაიელებს, რომელიც წარსულთან არის დაკავშირებული და ამდენად სევდიანიც არის. ფილმის ესა თუ ის კადრი ხანდაზმული მსახიობების რემინისცენციაა, რომელშიც წარსულისადმი ნოსტალგია იკითხება. და სწორედ მათ მიეძღვნა ეს ფილმი. მხატვრულ ფილმ ასეთ ნოველებში ცნობილი ქართველი მსახიობი ქალები თამაშობენ, რომლებსაც თავიანთი ოსტატობითა და მშვენიერებით არაერთხელ დაუტკბიათ ქართული კინოს მოყვარულები. ახალგაზრდებს, რაც აქვთ ახალგაზრდობა და სილამაზეა. მოხუცებს გამოცდილება. ყველა ნოველა არის პიროვნებიდან გამომდინარე მოძებნილი, ხო? თქვათ ის მხატვრული, ნუ ხა ადამიანი სანამ აქვს რაღაცა იმდენად ვერ აფასებს, რომ კარგავს, მე უფრო მისტერის იმას, ხო? ციკლი მიეძღვა ხანშის შესულ ხალხს. აი ეს ორივე ფილმი. ქვეცნობიერა ციბერის შიში ყველა ადამიანს აქვს. ფილმის გმირებიც, რომელიც მხატვრულ დოკუმენტურია და მხოლოდ ხელოვანთა კადრები ჰქვია, ამას მტკივნეულად გარიცდიან. მაგალითად, საცოდაობაა, როდესაც ბრწყინვალე მომღერალი ხარ და ხმა გეკარგება. სიყვარული გინდა და არავის უყვარხარ. არაჩვეულებრივი მხატვარი ხარ და არავინ გაჩნევს. შოთა კალანდაძემ თავის ექსპერიმენტულ ფილმში სწორედ ის ხელოვანები გადაიღო, რომლებთანაც მეგობრობს და რომელთა სიმარტოვე თვალში საცენია. ეს ფილმი ცოტა ძნელი სანახავია იმ ადამიანებისთვის, ვინც არ იცის, ვინ არიან ეს პიროვნებები. ჩემი ახლობლები არიან და მრავალი წელი მე ამას ვიწერ. ეს მასალაა ჩემი და ექსპერიმენტია რა. ექსპერიმენტალური კინო, ექსპერიმენტი, ეს კლასიკური გაგებით არ არის კინო. რეჟისორი თამამად იჭრება ჟურნალისტების კომპეტენციაში და მე-20 საუკუნის კულტურის მნიშვნელოვან ფიგურებთან ინტერვიუს პრინციპით მოპოვებულ მასალას გვთავაზობს. რას მეშინია? მეშინია სიბერის, ოღონდ სიბერის კი არ მეშინია, აი სიბერის რომ მოყვება თან უძულობა, ბადრა, თეზერად გეხარდარგად, აი იმ კინოში კაც აღარ შეგიძლია მუშაობა, სერადაც აღარ შეგიძლია მუშაობა. აი ეს დასწავლო ძაღლ სანამია. დამზია რას უწოდებთ თქვენ აი დიდი მსახიობს რა უნდა გააჩნდეს ყველაზე აუცილებელი და არის საჭირო რომ კონდეს